თბილისის მოდის კვირეული ხელს უწყობს ქართულ დიზაინერებს და ეხლაც ამ სეზონზე ძალიან ბევრი ახალი სახე გვეყოლება და ძალიან საინტერესო და ლამაზ შოუები გვექნება. 4 დღის განმავლობაში ვიხილავთ 20-მდე ქართველი დიზაინერის ჩვენებებს, გამოფენებს, შოუებს. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ საერთაშორისო პრესის წარმომადგენლები დიდი რაოდენობით გვესტუმრებიან. ქვეყოლებიან ეგრეთ წოდებული ბაიერები და სპეციალური სტუმრები თბილისის მოდის კვირეულის. Мы ვიტყოდი, რომ ამ 4 დღის განმავლობაში თბილისი გადაიქცევა მოდის დღესასწაულად. M კვადრატმა თავისი პირველი პრემიალური პროექტი, საცხოვრებელი კომპლექსის გაილაინი გაუშვა შარშან დეკემბერში და გადავწყვიტეთ ამ პრემიალური პროექტის სახელით მოგვდინა თბილისის მოდის კვირეულის წარდგენა. ჩვენთვის ორ მაგათ მნიშვნელოვანია თბილისის მოდის კვირეულის წარდგენა, რადგანაც ვფიქრობ, რომ თბილისი აი ასეთი ღონისძიებების საშუალებით ყალიბდება საკმაოდ ტრენდულ ქალაქად, საერთაშორისო მასშტაბით და არ შეგვეშინდება ამის აღნიშვნა, რაც ჩვენ ქვეყანაში ხელს უწყობს ტურისტების ნაკადის მოზიდვას. ამის გარდა ძალიან ბევრი ქართველი ნიჭიერი დიზაინერი ქმნის საკმაოდ საინტერესო პროდუქციას და ხელს უწყობს საქართველოში მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას, რაც ჩვენი აზრით, ჩვენი კომპანიის აზრით, ქვეყნის ეკონომიკური წინსვლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი მასპინძელი არის რუმსის, თბილისი რუმსი, სადაც მის ნარჩეულებრივ დიდ საღონისძიებო სივრცეში გაიმართება ძირითადი პოდიუმი, მაგრამ იქნება რა თქმა უნდა გასვლითი ჩვენებებიც, როგორც ვიტყვით, პირველად გაიმართება ოპერის თეატრში ჩვენება, რომელიც არ ყოფილა და თან გარემონტებულ ოპერის თეატრში და ჩვენ თვლით, რომ საინტერესო უცხოელი სტუმრებისთვის ძალიან, იმიტომ რომ ისინი პირველად მათ ექნებათ ასევე ოპერის თეატრის ტური და თვალიერების და შემდეგ დაესწრებენ ჩვენებას. თბილისი მოლი მოხარულია, რა უკვე მეორე წელია თანამშრომლობს თბილისის მოდის კვირეულთან, რომ გარკვეული წვლილი შეგვაქვს ამის განვითარებაში. თბილისში 26 მარტიდან გაიხსნება ქართველი დიზაინერების შოურუმი, რომელიც 2 კვირის განმავლობაში უმასპინძლებს ყველა მსურველს, რასაც აქვს სურვილი, რომ დაათვალიეროს და შეიძინოს ფუნქციის პროდუქცია, რომელიც წარმოდგენილი იქნება მოდის კვირეულზე, და ასევე დაგეკმილერს ერთ-ერთი ახალი ხაზის პრეზენტაცია, რომელიც მოგვიანებით შეგვიწყდება.